გერმანიის თავდაცვის მინისტრი ურსულა ფონ დერ ლუიენი ლევან იზორიას ავღანეთში ქართული სამხედროების მიერ გერმანიის საკონსულოს თანამშრომელთა სიცოცხლის გადარჩენისთვის მადლობას უხდის. თავდაცვის სამინისტროს ცნობით, ლუიენის მიერ ლევან იზორიასთვის გამოგზავნილ წერილში ნათქვამია, რომ ქართული სამხედროების ეს ქმედება დასტურია საქართველო-გერმანიას შორის მრავალწლიანი წარმატებული თანამშრომლობის. ძალიან მადლიერები ვართ და დიდ პატივს ვცემთ ქართულ ჯარისკაცებს ჩვენი ერთობლივი ოპერაციებისთვის. ავღანეთში მთავარი ამოცანა ქართულმა ჯარისკაცებმა შეასრულეს, რომლებიც დიდ პატივისცემას იმსახურებენ იმისთვის, რაც იქ გააკეთეს.